Საღამოშვიდო ბისა ეთერში აქვს გადაცემა აქტუალური ინტერვიუ მე მისი წამყვანი ფერიდე ტულდიანი ვარ. ჩვენ დღეს სტუმართან ერთად შევაჯამებთ 2015 წელს და ვისაუბრებთ სამომავლო გეგმებზე. გვიყურეთ დარჩით ჩვენთან და გაიგეთ თუ რა გაგეთ და მიმდინარე წელს და რა იგეგმება 2016 წლისთვის. მაშასე სტუდიის სტუმარია ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე დავით ჩერაზადაშვილი. მოგესალმები ბატონო დავით, პირველში მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ბატონო დავით, შევაჯამოთ 2015 წელი როგორი იყო, რა მნიშვნელოვანი ღონისძიებები და პროექტები განხორციელდა ამ წელს? მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. მოგახსენებთ 2015 წლის პერიოდში რა სამუშაოები ჩატარდა მუნიციპალიტეტში და მოგასწრეთ ინფორმაციას ბიუჯეტის ხარჯების შესრულების შესახებ. ბიუჯეტის ხარჯები განისაზღვრა 19.566.000 ლარი. სამგანიშო პერიოდში საკასო ხარჯმა შეადგინა 17.151.000 ლარი. სუბსიდიის მოხლით სამგანიშო გეგმა განისაზღვრა 7.024.000 ლარი, ხოლო საკასო ხარჯმა შეადგინა 6.315.000 ლარი. სოციალური უზრუნველყოფის მიმართულებით სამგანიშო გეგმა განისაზღვრა 1.057.000 ლარი, ხოლო საკასო შესრულებამ შეადგინა 1.077.700 ლარი, ანუ გეგმიური მაჩვენებლის 99.9%. პარაფინანსიური აქტივების ზრდა გეგმა განისაზღვრა 5.409.000 ლარის ოდენობით, ხოლო საკასო შესრულებამ შეადგინა 4.274.000 ლარი. ცენტრალური ბიუჯეტი გეგმა განისაზღვრა 2.800.000 ლარის ოდენობით, ხოლო საკასო შესრულებამ შეადგინა 2.699.000 ლარი. ადგილობრივი ბიუჯეტი გეგმა იყო 2.617.000 ლარი, ხოლო შესრულებამ შეადგინა 1.575.000 ლარი. დარჩენილ დროში წლის ბოლომდე დაფინანსდება მიმდინარე სამუშაოები, მაგალითად სამგზავრო ავტობუსები, რომელიც შევიძინა მუნიციპალიტეტმა 3 ავტობუსი და შეადგენს 419.000 ლარს. ჩაბალის გზის მონაკვეთი ცენტრალური გზის გადასახოვიდან ხიდის ჩათვლით 63.000 ლარი. ვიდეოთვალების მონტაჟზე დარჩენილ თანხარს 53.000 ლარი. თამარისის დაბა თამარისში არსებული კანალიზაციაზე მიმდინარეობს სამუშაოები და 116.000 ლარი დაფინანსდება. ხატისოფლის წყალი, ხატისოფლის სოფელში მისაღვანი წყლის ღირებულება 80.000 ლარია. გაზრეთის საფეხბურთო სტადიონის 58.000 ლარი. საკანალიზაციო და ცხოვრები 58.000 ლარი ასევე და სულ საერთო ჯამში შეადგენს 850.000 ლარს. ამის შესრულების შემდეგ ბიუჯეტის შესრულება 85%-ამდე აიწევს. დანარჩენი გარდამავალი ნაშთები არის, რომელიც საექსპერტო მომსახურებაზე ესე ვთქვა ველოდები და როგორც კი დაიდება ეს ფაქტების დაფინანსება. მან შეიძლება ვთქვათ, რომ ამ წლის ბიუჯეტი სრულად შესრულებული არის. ამის გარდა ქონდათ სარეზერვო ფონდი, რომელიც ბიუჯეტი მას შეადგინა 100.000 ლარის ოდენობით, დაზუსტებული დაზუსტა 51.000 ლარით და მინდა რომ ჩამოგვითვალოთ ის ხარჯი ნაწილი, რომელიც აი ამ ქედან გაიხარჯა. პირველ 7 ივნის ბულგარეთში ქალაქ სოფიაში გასამართი რიგით 25 ევროპის კლუბში ჩემპიონატში ვახტანგ ლაბრაძის მონაწილეობის უზრუნველ საყოფად გამგებლის 2018 მაისის ბრძანებით გამოიყო 2151 ლარი და არსებულმა სპორტსმენმა საპრიზო ადგილი მოიპოვა ამ შეჯიბრებაში. გასახელა ესე ვთქვა. მერე ქალაქ ბოლნისის ნომერ 5 შაჟდვარო სკოლის უცისის სარგებლო თარიღის აღნიშვნისთვის გამოიყო 1500 ლარი. საქართველოს საპატრიარქო წმინდა იოანე ბოლნელის სახელობის სკოლა 11 ივნის აზერბაიჯანის რესპუბლიკაში ქალაქ ბაქოში ფოლკლორის საერთაშორისო ფესტივალში ქორეოგრაფიულ ანსამბლ ბოლნელის მონაწილეობის უზრუნველყოფად უზრუნველყოფისათვის 30 ივნის გამოიყო 3000 ლარი.
ასევე ბერი ანდრია სახელობის ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მომართვის საფუძველზე ქალაქ ბონში ცხოვრობ მიხეილ რეხვიაშვილის ავადმყოფობის გამო იუნგის სამკომენტეს თურქეთში 13 მილიონის სამკობალიო გასამგზავრებლად გამოიყო 1500 ლარი. ამირან ფროიძეს ცხოვრობს ბონის მუნიციპალიტეტის სოფელ რაჭისუბანში. დაბადებული 1950 წლის სიმაღლე და ვარდნის შედეგად თავისა და კისრის არეში მიღებული ტრავმების მომარაგებისათვის ბიუჯეტიდან გამოიყო 10719 ლარი. მამუკაჩუნაშვილის ნეშტის ბელგიიდან საქართველოში გადმოსვლისათვის ბიუჯეტიდან ასევე გამოყოფილი იყო 1098 ლარი. ეს არის ის ხარჯები, რომელიც 2015 წელს მუნიციპალიტეტმა გაძია ყველა იმ პროექტების შესასრულებლად, რომელიც იყო ჩამოთვლილი. მათ შორის მიუხედავით რიგით ინფრასტრუქტურული სოციალური პროგრამების და ასე შემდეგ შეგვიძლია გავიაროთ და მადლობა პირველ რიგში, რომ ასე დეტალურად განმარტეთ, თუ სად დაიხარჯა ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი. და თავად თვითმმართველობა და ადგილობრივი ხელისუფლება ყველაზე მნიშვნელოვან წარმატებას რას თვლის 2015 წელს? ვიცით, რომ ინფრასტრუქტურის კუთხით მოწესრიგდა რამდენიმე ბაღი, აშენდა სოციალური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ თავად მუნიციპალიტეტი, ხელისუფლება რას თვლით თქვენ ყველაზე დიდ წარმატებად ამ წლის? მე ვერ ვიტყვი ესე კონკრეტულად რომელიმე, ვერ გამოვყოფ, იმიტომ რომ ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა ბონის მუნიციპალიტეტში, რომელიც მოსახლეობის კეთილდღეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩინეს პროექტები ჩამოთვალეს. ჩამოთვალეს კი ბატონო პროექტები, დავიწყოთ თუნდაც სოციალური საცხოვრის რომელიც დაბაკაზრეთში სრული რეაბილიტაცია გაუკეთდა და ამჟამად შესახლების პროცესში არის, შეყვანის და დასახლების პროცესში არის 20 ოჯახი. ამას დეტალურად მიმოიხილავთ შემდეგ, უბრალოდ ახლა ჩამონათვალი გავაკეთოთ. მაგის გარდა გარემონტა მუნიციპალიტეტში არსებული 4 სრული რეაბილიტაცია მოხდა 4 საბავშვო ბაღის, რომელიც უზრუნველყოფილია ცენტრალური გათბობის სისტემებით და თანაყვანა აღჭურვილობით, რომელიც სტანდარტებს შეეფერება, შეესაბამება. გაკეთდა სანიაღვრე და მოეწყო სანიაღვრე სისტემები ქალაქ ბონში. ოთხსანიაღვრე სისტემა, რომელიც ასევე აგვაცილებს იმ სტიქიური მოვლენების დროს დედმეტ ნალექს და წყალგამტარი გახდება. ელიას მთაზე მიმავალი გზა გაკეთდა 3 კილომეტრის სიგრძის, რომელიც მუნიციპალური კონტროლის ფონდის მიერ იქნა დაფინანსებული. ასევე ელექტრომომარაგების უზრუნველყოფა მოახდინა ჩვენ მუნიციპალიტეტმა, ასევე დეკორატიული გარეგანათება მოეწყო ელიას მთაზე, წმინდა პეტრე პავლეს მოციქულების სახელობის ტაძრის გარეგანათება, რომელიც ბონისის ნებისმიერი ადგილი და წერტილიდან ჩანს, ეს ღამის განათება და ძალიან ლამაზი არის და პრინციპში ტურისტებისთვის ეს ინფრასტრუქტურა თითქმის მთლიანად მოწყობილი არის იმ არსებულ ტაძართან. ანუ ეს არის იმ ჩამონათვალი ინფრასტრუქტურული პროექტებისა, რომელიც განხორციელდა და 4 მილიონ 400,000 ლარის მარბლებში დაიგო ბონისი სოფელი, ბონისის დამაკავშირებელი ცენტრალური გზა, რომელიც ასევე დაივლის ბონის მდებარე ტერიტორიას და ბონისის ტაძარ სიონს და ტურუღაშვილის დამაკავშირებელი გზაც არის და კაპიტალური გზაკეთება ნამდვილად, რომელიც ამოდენიმე ათწლეულის განმავლობაში არ მოითხოვს არანაირ შეკეთებას. ასევე ამჟამად მიმდინარეობს სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაცია, რომელიც ქალაქის მეორე ნახევარში მიმდინარეობს და ეს პროექტი დასრულდება მომავალი წლის, ანუ 2016 წლის ზაფხულის პერიოდში და სრულ რეაბილიტაციას მოიცავს გამრიცხვლენობით და იმეც ვიტოვებთ, რომ ამ პერიოდიდან უკვე ბონისის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემა ნამდვილად აღარ ექნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და რა ვიცი, აი ფიქრობ, თუ ეს ყველა ჩამოთვლილი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი არის და გამოყოფით, რომ რომელიმე ზე უფრო პრიორიტეტული არის, არ ვიცი და ვერ გამოყოფ, იმიტომ რომ ყველა მნიშვნელოვანი არის. ასევე გარჩენილი არის და მოგესალმებით,
ასევე ქალაქის მეორე ნახევარს არ აქვს კანალიზაცია. გზის აფარი არის ძალიანაც განადგურებული, ესე რომ თქვა ცენტრალური გზის გარდა ისიც მომავალს დასაწყისში ეს ცენტრალური გზა შეკეთება ასფალტის აფარით და დაუბრუნდება პირველ სახეს. გეგმავთ 2000-ის ბიუჯეტის ადგილობრივი გათვალისწინებით ხარჯები და გარკვეული ნაწილის კანალიზაციის სამუშაოების შესრულებას, რომლის ღირებულება საპროექტო ღირებულება 2 მილიონ ნახევარს შეადგენს და შემდგომ მარსებული ქუჩების ასფალტით უპირკეთებას. უმას მადლობა ამ სრული ჩამონათვალისთვის და ერთი კითხვა რა, ეს პროექტები, რომელიც გინოდათ განხორციელებულიყო და ვერ მოხერხდა ამ პროექტების განხორციელება. რა იყო ამის მიზეზი და რა პროექტები იყო? ვიცით რომ აქტიურად მიმდინარეობდა ფიტარეთის ხიდის მშენებლობაზე საუბარი და თუნდაც კანალიზაციის პროექტი. ანუ კანალიზაცია თვით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის და თვითონ სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე ამ უბნებზე მიმდინარეობს იმდინარეობდა და უკვე დასრულებული არის ამ სასმელი წყლის ქსელის რეაბილიტაცია და ახალი მილების ჩაცობა ხდებოდა და აქედან გამომდინარე ერთდროულად ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა ორივე სამუშაოს წარმართვა და ამას შეგვიძლია გარკვეულ წილად იმის გარდა რომ ფინანსებიც არ ქონდა იმისი მიზანი მართულად ბიუჯეტიდან განთქმული რომ ეს სამუშაო შეგვესრულებინა და აი ამ ორივე ფაქტორის გათვალისწინებით ვერ მოხდა საკანალიზაციო სისტემების მოწყობა და რომელსაც უმედოვნოთ 2015 წელში გარკვეულ ნაწილს მესამეც დაახლოებით მესამეც 2015 წელში ჩავატარეთ ამ სამუშაოებს. რაც შეეხება ფიტარეთის ხიდს, ფიტარეთი ხიდის სოფელი ტანძიიდან ჩამომავალი გზა არის, რომელიც მდინარე ხრამზე ეს ხიდი დაუკავშირდება სოფელ ფიტარეს და იმდებარე ერთ-ერთი უნიკალური ქართული არქიტექტურის ძეგლს ფიტარეთის მონასტერს, სადაც დღევანდელ დღეს სამონასტრო ცხოვრება მიმდინარეობს, ხოლმე ბერები თავიანთ რთული არის როგორც ზამთარში, ისე ზამთარში მონასტერთან დაკავშირება, ისე როგორც მრევლისთვის, ასევე ტურისტებისთვის არის შემოვლითი გზა, ისიც ძალიან ცუდგომარეობაში თეთრი წყაროს მხრიდან და აქედან ჩვენ განტანციიდან ჩასასროლით მხოლოდ მხოლოდ აი სამხედიანი და კამაზი და უბრალოდ და მაგდების მანქანებით ხდება ხოლმე გადასვლა დღესაც სატრანსპორტოებში და აქედან გამომდინარე ეს დიდი მოთხოვნა გაჩნდა იმისი რომ ეს ხიდი გაკეთდეს და გაუადვილეთ როგორც ტურისტებს ისე მრევლს მოძრაობა ამ მიმართულებით. ხიდის საპროექტო ღირებულება არის 700,000 ლარი, რომელიც ჩვენ არ ქონდა მისი თანხები, რომ ეს ხიდი ჩვენ სახსრებით გავაკეთებია და მსოფლიო ფონდთან ერთად ჩვენ გამონახეთ დონორი ორგანიზაცია, რომელიც გარკვეულ წილად აფინანსებს 30% ამ ხიდის მშენებლობას და დანარჩენი საბოლოო ჯამში გადაწყდა, რომ ადგილობრივი ბიუჯეტის ფარგლებში უნდა დაფინანსდეს. იქ არის სხვადასხვა ფაქტორები, რომელიც ეს ყველაფერი ერთად მოიცვლება, გადაწყდება და დამტკიცდება ხიდის მშენებლობა, სამუშაოები დაახლოებით გაზაფხულიდან გამოცხადება ტენდერია და დაიწყება ხიდის მნიშვნელოვანი სამშენებლობა და მოდელაც ასაკადემიური იქნება ტოტალურად დამთავრდება. ასევე პრიორიტეტული არის, რომელიც ვერ ბოლომდე და 2016 წლის ბიუჯეტში გათვალის მუნიციპალიტეტის ნომერი მეორე მესამე მეოთხე ბაღების სრული რეაბილიტაცია, როგორც აღნიშნე უკვე შესრულებული სამუშაოები ჩატარდა იმ ბაღებში, არის სრული კომფორტი ახალი ინვენტარით, ახალი სათამაშოებით, თავისი სამზარეულო არის ყველა იმ პირობებს, რომელიც სურსათის უნარობა აყენებს ყველაფერი შესაბამისობაში არის და სკოლონდელი აღზრდის ბავშვებს ნამდვილად ჭირდება და ესაჭირდა აუცილებელი პირობა არის, რომ მერე მათი შემდგომი სწავლა განათლება და განვითარება სრულფასოვანი იყოს უკვე სკოლის პერიოდში. თქვენ უკვე ზემოთ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ კაზრეთის სოციალური საცხოვრისი. როგორც ვიცით, იქ უკვე დასრულდა მიმდინარეობს შესახლების პროცესი. გარდა იმისა, რომ ოჯახებს აუშენდათ სახლ
ბინები გადაეცათ, რამდენი ხნის ვადით ან ხელშეკრულება რამდენი ხნით გაუფორმდათ, რამდენ განაცხადში იქნა ეს ოცი ოჯახი ამორჩეული, რა პრიორიტეტები, როგორ მოხდა პრიორიტეტების მინიჭება მათთვის და კიდევ რა დახვდათ მათ საცხოვრ, რა დახვდებათ მათ საცხოვრებელ სახლებში და ექნებათ თუ არა კომუნალურზე შეღავათები, ისევ როგორც დავუშვათ გეოლოგებში არსებულ სოციალურ საცხოვრებში. მოგახსენებთ, ესე იგი გამ შემოსული გაცხადებების რაოდენობამ შეადგინა 79, ანუ მოთხოვნა იყო 79 ოჯახი და დაკმაყოფილება მხოლოდ შეძლებით 20 ოჯახის, ნუ ამათგან სამეთი გაცხადებელი საერთოდ ვერ აკმაყოფილებდა და დანარჩენი ისე იგი 8 ოჯახი კონკურსად შესაძლოა, იმიტომ ისე იგი რომ საერთოდ ღიაცის ქვეშ უნდა ძალიან ცუდ პირობებში იყვნენ და განხილვას ესე რომ თქვა დარეკომენდებარებოდა მათი იქ შესაძლებლობა შესაძლებლობის ეს აკაცაუბარი კაზრეთში არსებულობდა ეს ოჯახი შესაძდნენ მერე საკრებულოს მიერ დამტკიცებული კრიტერიუმების საფუძველზე იქ იყო ფონა სოციალურ და სოციალურ სტატუსს უნდა ქონოდა ბავშვიანი მარტო ხელა და ასე შემდეგ იყო სხვადასხვა კრიტერიუმები რომელიც საკრებულო უნდა ამტკიცა და ამ კრიტერიუმების გავლის შემდეგაც შეირჩა ეს ოცი ოჯახი რომლებიც ეხლა შესახლების პროცესში არიან და ხვალე დასრულდება მათი შესახლება, სახლიც ესე რომ თქვა გაიხსნება. ძალიან კმაყოფილები არიან, ახარებული არიან იმით, რომ ნამდვილად თქვენ გეკნებათ და გაქვთ იმის საშუალება და გქონდათ რა სკოლაკარი გაგეთვალიერებიათ და შეგიძლია აღნიშნოთ თუ რა დონეზე არის ჩაგდებული სამ ყველა სამუშაო აბსოლუტურად. ამის გარდა ისე ყველაფრით არიან უზრუნველყოფილნი. თეთრეულით, საგნებით, ლეებებით, ლოგინებით, ესე რომ ვთქვათ, საწოლი ლოგინებით, გამათბობლებით. ანუ პირველად ოჯახსაც ჭირდება ყველაფერი. აბსოლუტურად, ხა ჩამონათვალი რა თუ. დიახ, არა, უბრალოდ ის როგორც ვთქვათ, ლიმიტები არის, ლიმიტები არის ბუნებრივ აირზე, ანუ ოჯახზე 250 კუბი გაზი. დიახ. ზამთარში, ზაფხულის სეზონზე 50 ელექტროენერგია 250 კილოვატი საათი, ეს არც თუ ისე ახალი ციფრები არის, რომ თავდაბოლოდ უნდა შეძლო მოსმენო ეს ყველაფერი და რომ გამატარო ზამთარი იქნება თუ ზაფხული. ახლა რომ ვისაუბროთ, ჩვენ როგორც ვთვით მუნიციპალიტეტი გარდა ერთჯერადი დახმარებებისა, ასევე გასცემდა სტიქიის შედეგად ზარალს. ანუ ვიცით რომ რამდენიმე ოჯახს აუნაზღაურდა ეს არ არის და ასევე მინდა გკითხოთ ბაზარ ბაბრალურ ბაზრის ტერიტორიაზე მომხდარი ხანძრის შედეგად დაზარალდნენ მოვაჭრები, იქ მომუშავე მოვაჭრები. არის თუ არა მათთვის რაიმე დახმარება გათვალისწინებული? როგორც ვიცით სარეზერვო ფონდიდან შეიძლება რომ გამოიყოს ეს რამდენად არის რეალური და რამდენი ლარი გამოიყოფა აუცილებლად ანუ ბაზრის სისტემით ბაზარი როგორც მოიხსენება რამდენიმე დღის წინ ზეზის გამოყენებისას ძიებს გამოძიება და დადგინდება, დაიწვა ბაზარი არის ეკონომიკის სამინისტროს აგენტოს დაქვემდებარებაში, რომელობაში, რომელიც ხელშეკრულებით გადაცემული პირზე და ჩვენს დაქვემდებარებაში მუნიციპალიტეტის გამგებლობის დაქვემდებარებაში არ არის რომელობაში და აქედან გამომდინარე ჩვენ ნაკლებად შეგვიძლია ესა თუ ის დახმარება გავუწიოთ იქ ხო გაზარებულ ადამიანებს, მაგრამ ვინაიდან და ეს ხალხი არიან ისედაც გაჭირებული მდგომარეობაში მყოფი ადამიანები, ვინც მაგრის საშუალებით უჭით და სხვა გზაა თუ ისეთ და ახლებში სამთავია თუ საფრულია და წვალმოვე და შრომობენ და სარეზერვო ფონდიდან სიმბოლური თანხით 500 ლარით 22 განცხადება არის თუ შემისული და ანუ 22-ს 500 ლარით კი გაუწევთ დახმარებას. ეხლა მცირე ტიქის კითხვას ხო ტიქის ხანძრისა და სხვა ბედური შემთხვევის შედეგად მოხდა 10 საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაცია, ორი ხანძრის შედეგად დაზიანებული საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაცია და გარეშეთაგან დაზიანებული 5 ოჯახისათვის თანხის ჩარეცხვა. აგრეთვე სოციალურ დაუცველებს, ინვალიდებსა და სოციალურ დაუცველებს ოჯახებს შეუძინეთ სამთრის. დიახ, ეს საკმაოდ ისათვის 140 ოჯახს, 140 ოჯახს 2.5 კუბის ამერიკანე შეშა. აღსანიშნავია რომ წლებ მე ჩემს პრაქტიკაში არ მომხდა რამ მსგავსი, რომ ეს შეშა. ამის გარდა, რაც ეს სოციალურად დაუცველებს ეს ჩამთქვი უკვე როგორ სოციალურ ინვალიდებს და
Bravo, Julian, nu ce ai făcut? Nu, este municipalitatea din Naștea Biti. O hai să o rămâți eu, Jahi. Ca la BBC, da, da, pe care ați da. Da, am dat garda, ce am dat zonă de bisam să acolo în municipalitate ce funcționează, ati să șoale bitateba, gada să beli, he, bisum, am o he, bisum, le bisum, sa ce vreau să dau de la vas, am dat beli, și te se rupă Mati uzunumel copa, plus are schidera municipalității teritoriei, ze sacmare si au de lobby, s-a amortizat ținarii darului dau pe gahma de ambuțație ganița, da, ca trebuie să rebi, zirita da, da, hteva mati mucra, da, motromi s-a putut de socialul, da, uțuliu se aprize vitani, da, hercuit. Sahurim, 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 Քალაქ ბოლნიში სულხან საბაორბელიანის ქუჩა ნომერ 10-ში გაიცნა ელექტრონული სამორინე, სადაც თქვენ მყუდრო გარემოში შეგიძლიათ ისარგებლოთ ბარით, ელექტრონული რულეტკით, სათამაშო ვიდეო სლოტებით და რაც მთავარია, ყოველივე ზემოთ აღნიშნულის გარდა აქ თქვენ გელოდება წამახალისებელი პრიზები და მთავარი, არ გაუშვათ შანსი მოიგოთ თქვენი მერსედესი. მოგძანდით, ითამაშეთ და მოიგეთ. Aveți gocs harischiani, sandă de salț nebăpasepși. Mobița de gai harișe nadzenit. Nu gadai ști internet și zedmet. Mobița de da providerii bolneti și mactavaze polaze strapta harischiani internetis. Tchutmet, oz, oz da hut, oz da. Ormuz da atvari în pachet met. Tanat nat el obrivit tanhis, huti, ati, tchutmet ida aseșem declarit da parvit. Lau, eterși, vă dau ca nu acceptați ca de ce mas. Dar am dat, mi-am axat, s-o desesc cu un șef, tu i-ai dat kiloprivi, mă s-a hleobas pe bodit acturat, s-o plepși, a te s-o plis programe, bis prioritate, bi, da, vedgina, disoși, eterși, ce pot ristros, i cupți horob, mă s-a hleobas, mi-i tohove strom, s-a tros, am s-a curtan, șmam domnul vaga veția. Am și șem de gramoh, da, ca e ziet tu aram, da, mare, pe se nit hodero, a hlot eritorii, da, conodat ce și smuci, ce supleba. Rașii vizile, am zrobit, frate. Ibaton, anu, titone sopeli disoli, debareus, tetrițaros, municipalitet tan, ahlos, bogot smog exenet, tetrițaro, aris, anu, trit, zunul elopili, raioni, da, isadgile, bisada, trecapi, ihopa, bonisis, municipalitet, ci, am sopeli, da, sakmo, manzinzi, aris, mușorebuli, da, motrona iho, mosahle obis, iglabara care iho, trei capis gamo opaze, da, roi, patru, vihat, ara, cudoma, dar ara, uralot, itrodinero, la ce le put ahlo, da, copil iho, ahlo și copil iho, gamo copil. Deci trei capi, nu am dat ca din de vodat, motana da, harcit, ca cu uțile, trat, nu am dat grebia din de vodat, ca să ți-o vin. Da, m-am se egru, a ieșuat gomul, a gveția, ciuen, s-a întrebat să-mi s-a hurtat, s-a agentul standard, au trăit ce-am trăit mi-am artet, dar cu a popile sunt otrona, cam o sopers, otrmoț comiliaris, da, te triți care o să ai un itan, car pe ulici, e ca mezul ca ți previn al doilea dan, car pe ulici, nu te simți, te triți care o să ai un itan, ca mezul ca ți previn al doilea dan, Chideu proaste, s-a dat ce ilegot, apoi la zi ahlo teritoria, e cam o păză, e sopeli, șeșa, cam o zi, da, e smirt de anisa șeșe, dar acum copile viarian, dacă acum copile viarian, trei mădenii, tristuis.
Ագնա սոպելի ուասեն էտ դա սոպլիս պրոգրամը է բարել։ Սոպլիս պրոգրամը պզետ չո միսավրով դա շուտատուարը, սոպլիս պրոգրամը միմ դինարեց կստա մոնովալից կստույս ռոգորդ սահանք իգիվ է շախոդրեպծ է իրկոն ասենեպի, կարդա սոպլիս պրոգրամմը ծենտրալ ուրի բյուջետ են, ասեմ է ադգիլ ուրի բյուջետ են ես տայմատ է բուդա թանխեպի, ամս է չոկավակետո� Սոպլևիս մի խետույթ, տավիս իրավորդենում է դանամոտխում, մոսախլիով իրավորդենում է դանամոտխում է դանամոտխում է դինար է, դա ես պրոյկտ է պիշիատ գենտա ուրմոզդացխամետի պրոյկտի իղոս, սատացունան չատարեպուլիկ ինմենտարի տուզմոն են խոպաս, ես արի զրիտատին ոտխոն էբի, իրամնում է սոպել չիկո ասեր է սպորտովի ուղեկնեմիս ոտխոնած, դա ես ամուշով է խոյնը դասվում է բուլիարիս ապսոլիտուրատ, տապին ասեր խոլոն ամ Da, mis xaris xte tam srupasonu gazam detkolev si sro, mutsas vigen buliari skola es infrastruktura amžamat, tam soprelic, kvapo biliari zda, ara misa da mutkva, srani saris pretenzija. Rače je bat leman delcers, da asa huliari s begma ro, im soprelic program, tam bilic ga moje ho pamat, im soprelci zog džeres, Վեր ակմա պոպիրեպս կարգոր ուտխովեպս ես տանխա, դա սամուշավ կատատիս խորմ է հետապեպատի խոպա, դուկատ ամտախի տապին աստաց մերան դեղցես կարգոր ուլ սամուշավ, մերը հեմա տեղարի սել է իմ սամուշավս ունորից Ձերս այգ է գմայիս էրով ամսոպրիս պոգրամիս պարգլեպշի, տախմարգեց պարգլեպշի ատախայանցիքն է ուտա սոպրիս կանովովիլի, սոպրիս մացխորովելի պտաներտատ, դեպուտատ է պտաներտատ, անմագարգերի պտաներտատ, Ես աչիրով է ոտատ շիտակ զեպիս մուծես հիկել առումերից սավարում գումարյով աշի այդխոնդան մոխրեշուտի սամուշավով է միտոս ուտումիս պերիոտ շիտարկով է ուչեպիցանյասավորում գումարյով աշիարի, ասև է գարեկանատեպատ, Հա, ես է ուղկատ, ամիս մի խեպիտքուտ, ու են գիմ չելետ, դա տանումատ է տամսավրիս պրոգրամիս խարդաչ է ծանկոտում տանխասմանին սպրդետի, ատգիլում մի ուջիտի դան տանումատ էր տանխասնա, իսկ Անու որյատաս լոքնությումի ստատեգի է մոյիցաս ադգիլովրի ինպրախտուրդուրիս գանույթարևաս, սոցիալուրի պրոգրամը եպիս գամոջով եսևս, ճանսաղի ծխորովի ծեսի տանրեպարդաս, խոլանդելի գանատելովի աչորի սագզավով ինպրաստուկտուրի ուչ են է բլովար լիապերծ է եկսվրատացիան խուտասողոս ապտուկտուրի դասինարի, կոմունոր ուրում ինպրաստուկտուրի ուչ են է բլովար լիապերծ է եկսվրատացիան
განათლების კუთხით, ან 1,790,000 ლარი, მათ შორის კონდოლი განათლება 1,700,000 ლარი. კულტურა, რელიგია, ახალგაზრდობის ხელშეკრულება და სპორტი 3,512,000 ლარს მოიცავს. მათ შორის სპორტის განვითარების ხელშეწყობა 1,960,000 ლარი, სპორტული სკოლები, ანუ ამ 1,960,000 ლარში არის სპორტული სკოლები 900,000 ლარი, საჯარო სკოლის დაფინანსება 82,000 ლარი, საფეხბურთო კლუბის სინონის დაფინანსება 375,000 ლარი, რაგბის კლუბების დაფინანსება 500,000 ლარი, ძიუდო სკოლა 150,000 ლარი, კულტურის განვითარების ხელშეწყობა 1,292,000 ლარი, საკლუბო, საბიბლიოთეკო, სამუზეუმო გაერთიანება 1,900,000 ლარი, მუსიკალური სკოლა 128,000 ლარი, თეატრის დაფინანსება 150,000 ლარი, რელიგიური ორგანიზაციების ხელშეწყობა 150,000 ლარი, ტელერადიო მაუწყებლობა და საგამომცემლო მაუწყებლობა 100,000 ლარი, ჩანთლობის დაცვა და სოციალური უზრუნველყოფა 2,394,000 ლარი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის მომსახურება 177,000 ლარი, სოციალური პროგრამები 1,157,000 ლარი, შეზღუდული შესაძლებლობის მონოპირთა სოციალური დაცვა 153,000 ლარი, ხანდაზმოთა სახლის და უფასო სასადილოს დაფინანსება 340,000 ლარი, დახმარებები და ჯერადი განაცემები 402,000 ლარი, სტუდენტთა და სპორტსმენთა დახმარება 200,000 ლარი, ავანთოთა მედიკამენტური უზრუნველყოფა 115,000 ლარი, მატერიალური დახმარებები 153,000 ლარი, ომის ვეტერანთა და მათ გადანერგულ პირთა ჯერადი მატერიალური დახმარება 30,000 ლარი, პედაგოგების, დემილების და მოქალაქეების მუნიციპალურ ტრანსპორტზე შეღავათების ხარჯი 320,000 ლარი, სარიტუალო მომსახურების უზრუნველყოფის ხარჯები 5,000 ლარი, კომუნალური გადასახადების დაფარვა 55,000 ლარი, სტიქიის შედეგად მიღებული ზიანის ამოსაზრება 200,000 ლარი. ანუ ეს არის სრულიად ჩამონათვალის ძირითად თანხები. ანუ მე როგორც მივხვდი, არის შიდა გზების მოწყობაც გათვალისწინებული საგზაო ინფრასტრუქტურა, ამიტომ რომ საკმაოდ დისკომფორტს გრძნობს მოსახლეობა შიდა ქუჩების ცის მდგომარეობით და სავარაუდოდ მოწესრიგდება ეს ანუ ანუ 2/3 დარჩენილი ქალაქის მეორე ნახევრის რომელიც მოსაწესრიგებელი არის როგორც საგანეზარაციო სისტემებით ასე ასფალტის აპარატ, ასფალტი იქნება თუ პალტენილი არის იგი ქუჩები სადაც პალტენილი დაიგება და ძირითადად ასფალტი ან ქალაქის 2/3 2016 წელს იგეგმება რომ კანალიზაციის მოწყობის შემდეგ გადაიგოს ეს ზებიდან საფარი. ამავე საკრებულოს თამაზე უკაცრავად განიხილეს გამგებლისთვის არა სამეწარმეო, არა კომერციული იურიდიული პირის ბონუსის კორპუსის დაფუძნების შესახებ თანხმობის მიცემის საკითხი. აღნიშნულმა დეპუტატებში არაერთგვარი გამოხმაურება ჰპოვა. ანუ რამ გამოიწვია ამ IP-ის შექმნის საჭიროება? ამაზე რო ვისაუბროთ. ანუ მაგ IP-ის შექმნის საჭიროება გამოიწვია შემდეგ მაგარემოებმა, რომ ბონუსი თვითონ მუნიციპალიტეტი უმეტეს შემთხვევაში დაბა კაზრეთი, დაბა თამარის და თვითონ რაიონშიც მრავლად არის მრავალსართულიანი სახლები, წარმოდგენილი ჩვენ დასახლება და აქედან გამომდინარე უფრო აი სპეციალიზირებულად მიმართული სპეციალიზირებული სამსახური არის მიმართული იმისკენ, რომ თვითონ ამ სამსახურმა უზრუნველყოს მეტი პასუხისგებლობა აიღოს და უზრუნველყოს მათი სახურავების შეკეთება, ბიზნესქვეშა კომუნიკაციის ყურადღების მიქცევა და საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სარემონტო სამუშაოების ჩატარება, კაზრეთის კორპუსები, ლიფტებით არის აღჭურვილი, ლიფტები ფუნქციონირებს და თავის დროზე და დღეს არც ერთი კორპუსი არ არის, სადაც ლიფტი მუშაობს და აი სამსახური დაიწყებს საპროექტო სამუშაოების შეძენას ამ ლიფტებთან დაკავშირებით, წარმოადგენს სრულ აღრიცხვას და მათი სამსახური იქნება ეს, რომ კორპუსებს მიხედონ. ასევე მათ მოვალეობაში შედის ამ კორპუსების შიდა ეზოების მოწესრიგება და მოწყობა, იქ ბავშვებისათვის სათამაშო პატარა სკვერების მოწყობა, გასართობისათვის პატარა. ანუ ბიუჯეტი თუ არის განსაზღვრული, უკვე რამდენი იქნება ამ IP-ს? ბიუჯეტი ჯერჯერობით განსაზღვრული არ არის, მაგრამ აი ინფრასტრუქტურული მოხლიდან მუხჭი გადატანით მე იქნება გადანაწილება ამ სამსახურისთვის.
აი ამერ სამსახური რომელიც ახლა იქნება ისევე გამართლებს თავის ფუნქციონირებით თავის სტატუსს როგორც დღეს მაგალითად ან კანონების სამსახური რიტუალების მომსახურების სამსახურის ამეთო აუ ძე რაც სამსახურები შეიქმნა იმ რიტუალების მომსახურებით სასაფლაოს განსაკუთრებით დომინანტიშნა, როდესაც ხშირად ვაკეთებთ სიუჟეტებს, რომ სასაფლაოები იყო მოვლელი, უპატრონო და ამასთან დაკავშირებით ადგილობრივების საკმაოდ კმაყოფილებას გამოთქვამენ იმის გამო, რომ მოწესრიგი და იქ არსებული მდგომარეობა. სამადლობის ღირსია ამ სამსახურის ხელმძღვანელი, ნამდვილად ეკუთვნის მადლობა იმიტომ, რომ წლების მანძილზე არ ვიცი მე რაც ღირსია მახსოვს, იქ სული ეგ იყო პრობლემა, იქ ყველა სხვა ფონის სასაფლაოზე ჯახიდან ბები იქნება ბავშვად უფრო შორეული წინაპარი დაგზალული და სულ იყო პრობლემა რომ შემიდიოდი და ან საქონლის ხდებოდა ნავალი ან რაღაც კიდევ პრობლემები და უკმაყოფილება იყო და ერთად ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ დღემდელ დღეს ჩამოსული სტომარი იქნება თუ ადგილობრივი მაცხოვრებელი სასაფლაოსკენ გზაში და ხსებიც მოწესრიგებული არის მოხეშილია ჯერჯერობით ალბათ ოადრო რომელიც მოასფალტებასაც სასაფლაოსაც შეძლოთ მოასფალტებას და მოგვიდ მოწესრიგებული არის ამ კუთხით ასევე გამზონების სამსახურის მუშაობა მინდა აღნიშნოთ წინამდებ წელს 3000 ზირხე დარეგე მომავლის პარკლებში და მის თვითონ მუნიციპალიტეტის ინიციატივით 3000 ერგი დაირგო სხვადასხვა სახეობების მთელი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ასევე იგეგმება მომავალი წლისთვის ან გამოყოფილ სატრეო სააგენტოსთან ერთად რომელიც მოგვეხმარა პროექტის გამოყოფაში და ადგილის გადმოცემაში 3200 ჰექტარი მიწის ნაკვეთი არის ამ ელიასთის მდებარე ტერიტორია არის და სასაფლაოს მდებარე ტერიტორია არის ზედა მხარე ელიასთის და ამ სააგენტომ სატრეო სააგენტომ გამოიყო ეს ფონდი სადაც ავიღეთ ვალდებულება რომ უნდა გავაშენოთ და დაგროვოთ 16000 ძირი სხვადასხვა ჯიშის ხე ვიღებთ პასუხისმგებლობას მის მოლაპარაკებაზე 5 წლის განმავლობაში და მომონტაჟებთ იქ სარწყავ სისტემებს რომელიც საშუალებითაც მოხდება ენერგიის გასარწყმენება არსებული პრაქტიკა არსებული პრაქტიკა გვაქვს ეგრეთ წოდებული ერგის პაცხის მიმდებარე ტერიტორია სადაც 1000 ძირამდე არის დაგული ციტოვანი ენერგი ასევე სიტუაციების გამიოჩენების მდებარე ტერიტორია იქა დამონტაჟებული სარწყავი სისტემები და აი ამ დარგული ხეებიდან 95% არის დღემდე მთლი მონაცემებით გახარებული არც საქართველოს გაუბიჯები არც არავის გაუბიჯები არც ბავშვებს არც ბავშვებს რატომ დავით მოდით ამ სპორტულ ცხოვრებაზეც ვისაუბროთ ან ბონიში განსაკუთრებული ფანები ყავს ფეხბურთს და აქედან გამომდინარე ყოველთვის ეპიცენტრში არის ფეხბურთი და ეს ფერო ანუ როგორ შეაფასებთ სიონის მოღვაწეობას მიმდინარე სეზონზე სიონი და ფეხბურთი ზოგადად ძალიან აქტიური თემაა აქტიური და მტკივნეული თემა არის იმ კუთხით რომ აი ფეხბურთი მეც მოითხოვს და მეტი მეტი არის საჭირო ფეხბურთის გამოყენებისთვის და დღემდელი უკვე ახლა დარჩენილი ფეხბურთის ფედერაცია გარკვეულ ნაბიჯებს გავს სპორტულ თვალსაზრისით რომ მოწესრიგდეს რეგიონებში არსებული ინფრასტრუქტურა თვითონ სისტემაში შეიცვალოს დაფინანსების და ველოდებით სიახლეებს როგორც ვთქვით შესაძლოა კლუბები დაფინანსდეს ცენტრალური ბიუჯეტიდან აი ველოდებით სიახლეებს როგორც კი რამე იქნება ცნობილი და მიღებული წესი ყველასთვის იქნება გასაგები და ყველა გავიგებთ მაგას და უბრალოდ ჩვენ რაც გავაკეთეთ ვახსოვს რომ 2014 წელს პრობლემა იყო გუნდი ვერ თამაშობდა არ გაძლებდა ფეხბურთის ფედერაცია უფლებას თამასტეპანიას სტადიონზე არის ჩაგვეტარებია საშინაო მატჩები გარკვეული მიზეზების გამო რაც ინფრასტრუქტურული მიზეზები იყო სტანდარტები არ იყო დაცული უსაფრთხოების ძირითადად ეგ თემა იყო და შეუძლებელი 2015 წელს საწყისში ეს მოვაწესრიგე ყველაფერი აბსოლუტურად რამთხოვნებით კონდა წარმოქმნილი ფედერაციას და იმის მე გუნდი თამაშობს საკუთარ მოედანზე საშინაო მატჩებს თამასტეპანიას სახელობის სტადიონზე მოიწვიეთ ახალმა მთავარი მწვრთნელი ბარონ კილასონია და ყველაფერმა ერთად გამოიღო შედეგი რომ ამჟამად გუნდი იმყოფება
საპტემბერო ცხრილში მეოთხე ადგილზე პერსპექტივით რომ სამგულში მოხდებით და უკასე ანუ ელოდით თუ არამას თუ უკეთეს შედეგს ელოდით თქვენ? არა, უკეთეს შედეგს ნამდვილად არ ველოდით, ვერ ველოდით ვერანაირად, იმიტომ რომ სამაგისოდ კიდევ სხვა მიდგომა საჭირო და მეტი ანუ მოყვი ხარ შედეგი. ვარ შედეგით, მაგრამ ეს არის ფეხბურთი თვითონ რომ თამაშობს მატჩი გუნდი საკუთარ მეტყვი. ყველა თამაში ბონისისიონის ის იყო გასვლითი მატჩი, ესე რომ ვერ ვარო სიონი, თქვა ქუთაისის დორბედო, ხო? ქუთაისში თამაშობდი, თბილისში უწევდა თამაში, სიონისთვის ყოველთვის გასვლა იყო. შემთხვევაში რაც მაყურებელი ვერ მიდის მომდევნო თვითონ გამომდინარე რაღაც აი გარდა არენაზე უკვე მეტი მობილიზაცია მეტი გულშემატკივარი აქვს, გულშემატკივარი კიდე მეტი ზე დამატებითი მოთამაშეა და მე მაგათაც ვუყურებდი ამას წინა სამტრედიასთან შეხვედრას ჩემპიონატში და ვიძახდი რომ სამტრედიამ ფეხბურთელებმა კი არა მათმა გულშემატკივარი მოიგოს თქვენ იმდენად აქტიური გულშემატკივარი ყავდათ ჩამოყალიბდი და სამაგერად შემდეგში ჩერემაჯობეს ეს ახლა ხარ აგზეთ როგვიცხრათ ძალიან საცხარო რომ ესე ჩართულები ხარ ჟურნალისტების და ზოგადად საზოგადოებრივ თვიანად და წარმატება ყოველთვის საცხარო რომ უნდა იყოს რაგბის კლუბზე მინდა გკითხოთ, როგორც ვიცით, საკმაოდ წარმატებები აქვს და არის იყო მოსაზრება, რომ შესაძლებელიყო გააკეთებულიყო ბაზა სარაკბო. ანუ ეს რა ეტაპზე არის ეს? ეგეთ განხილვის ან ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, მინდა იმედი დავიტოვოთ ბონისის რაიონის შეურთება იმ თვით სარაგო ოჯახს, რასაც ერთიანი კონსოლიდაცია, თავისი ინფრასტრუქტურით, თავისი სტადიონით, ბაზით და დღემდე ბონისის გუნდი ხოჩები, რომელიც ფინანსდება ბონის მუნიციპალიტეტიდან, საპრიზო ადგილის გარდა წელს აქვს იმედი რომ ჩემპიონებს გავხდებით და მოკლედ ჩამოჩენილები არ ვართ ყოველ შემთხვევაში. ხარ მოგოს. თავის არის რომ რაგბი ბონისისთვის არ არის ტრადიციული სპორტი, ისე როგორც ახალი საქართველოსთვის, ხო რაგბი სულ ორი წელიწადი არის გასაინერგად რაიონში. კონსეპტუალურად ახალი უკვე ყავს თაობა, ახალგაზრდები რომელიც მოდიან, უკვე მეორე ლიგას რომელიც ითამაშებენ და დიდი იმედი გვაქვს რომ კიდევ და კიდევ უფრო განვითარდება და გაძლიერდება და მოთხოვნა დიდი არის ბავშვებში რომ მოზარდთაობაში რომ ითამაშონ რაგბი და ზოგადად რაგბის და სპორტის სჭირდება ხელშეწყობა იმისთვის რომ ჩასაგი ცხოვრების წესი დამკვიდრდეს თლიანად ჩვენს ქვეყანაში და თავის ჩვენთან მუნიციპალიტეტში და მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს სპორტულ ცხოვრებაში მეტი ჯანმრთელი გაიზარდოს და ეს დავანაცვლებ. რომ არ გაგვიჭი ახლა საცაკე ყოველას ვერ ვისაუბრეთ, თუმცა მინდა ვთქვა აქვე რომ საკმაოდ წარმატებული არის ძიუდო სპორტი, ჭიდაობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოდით ახლა სულ ძალიან მალე, რამდენიმე დღეში ახალი წელი მოვა. და დღეს საკმაოდ სახალისო სიურპრიზი გავუკეთა კულტურის სახლმა, მუნიციპალიტეტს ერთგვარად ხუმრობით მიულოცა და ამდენი ახალი წელი არ ამარტო მუნიციპალიტეტს, არამედ თელს ბოლნის. მოდით ნახოთ სიუჟეტი ამის შესახებ და კადრები უკომენტაროთ. ფიქრობ, რომ საკმაოდ გახალისდებით. ბოლოს და ბოლოს დაამთავრდა ის დრო და ხალხი ჩვენი გულისთვის, იმიტომ იდგა ქუჩაში, რომ ჩვენ გადავერჩინე. ქონოდა უკეთესი სახელმწიფო, ქონოდა უკეთესი ცხოვრება. თქმა ყოფილები დააფიქსირეთ თქვენი აზრები მიშიშრა. კულტურის სახლმა მუნიციპალიტეტის წინასაახალწლო ხუმრობა მოუწყო. თანამშრომლები ადმინისტრაციული შენობის წინ შეიკრიბნენ და მოთხოვნები გააჟღერეს, თუმცა ეს ყველაფერი მხოლოდ ინტრიგა იყო და თავარი სიურპრიზი სანტა კლაუსის ფორმებში გამოწყობილი პატარა მოცეკვავები იყვნენ, რომლებმაც ფლეშმობი მოაწყვეს და საახალწლო განწყობა მთელს ქალაქში შემოიტანეს. ძალიან კარგი იყო, ჩვენ გვინდოდა რომ თელბონისის ის მიგველოთ ახალი წელი და
გვინდოდა რომ ბოლის ხალხისთვის დაგვენახა სახეზე ღიმილი. წინა სახატოდ გადავწყვიტე. ჩემი მეგობრებისთვის, ასე რომ ვთქვათ, თამამი განაცხადია, მაგრამ ვიტყვი, მუნიციპალიტეტისთვის მომეწყო ესეთი მოვიფიქრე ესეთი აქცია, მომეწყომ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ უკმაყოფილოები, ვითხოვთ პრემიებს, ვითხოვთ გაზრდილ ხეფასებს, ვითხოვთ კარგ და ბედნიერ ცხოვრებას, რასაც კვირდებოდით სადარი არ არის და დღევანდელი ჩემი ჩანაფიქრი შესრულდა, ეს იყო რეკლამა, ამას მოყვებოდა ფლეშმობი, სადაც ჩემმა არაჩვეულებრივმა მეგობარმა პატარა გოგონებმა გააფორმეს დღევანდელი დღე, გავაკეთეთ ფლეშმობი, ცეკვა, ჩანაფიქრი იყო საკმაოდ ორიგინალური და ახლა ჩემი ჩანაფიქრი და ჩვენი ამ ცეკვით წინა საშობაო ახალი წელი მიულოცეთ არა მარტო მუნიციპალიტეტს, არამედ მთლიანად ბოლნისის რაიონს. რაც ყველაფერი თითქოს ჩვეულებრივად დაიწყო უჩვეულოდ დასრულდა. სასიამოვნო მოულოდნელობით ყველა კმაყოფილი დარჩა, ჩანაფიქრი გამართლდა. საახალწლო ნადვისხესთან შეკრებილ ადამიანებს სახეზე მხიარულება და საახალწლო განწყობა ეტყობოდა. მხიარულ აქციას ადგილობრივი თვითმმართველობა შეუერთდა და მონაწილეებთან ერთად გახალისდნენ. ეს იყო ჩვენთვის სიურპრიზი, ნამდვილად არავინ არ ვიცოდით. ძალიან მოგვიწონა. კარგია, როდესაც ქალაქში ესეთი ახალი ინოვაციებია, საახალწლო განწყობა. Ну, ახრთოვანებულები ვართ და ველით უფრო კარგ რაღაცებს, სიურპრიზებს და ძალიან კარგი ახალგაზრდები ყავს, მინდა აღვნიშნო და ძალიან კარგი ბავშვები არის.
ჩვენ შემოგთავაზეთ დღევანდელი კულტურის სახლის აქტივობა, სახალხო ხუმრობა, ახლა კი კვლავ აგრძელებთ გადაცემას. რა შეგიძლიათ გვითხრათ ამაზე, აი ახალგაზრდების დღევანდელ აქტივობაზე და მე კულტურულ ღონისძიებებზეც რო ვისაუბროთ? Ну, ай დღევანდელი დღეც და ეს ფლეშმობი, რომელიც შემოგთავაზეს ახალგაზრდებმა, ნამდვილად კულტურის სამსახურის მაღალ აქტიურობით გამოირჩევა, მისი შედეგი არის ეგვარის იუნგეზი მოგვიწვეს და სასიხარულო არის, რომ აი ბავშვები როგორც სპორტში, ისე აი კულტურული ღონისძიებებით დაკავებულები არიან და მომავალი თაობა მოანდებულება იმისი, რომ ესეთი ყოველდღიური სიურპრიზები შემოგთავაზონ, სასიხარულო სიურპრიზები, რა თქმა უნდა, გაგვაჩინეს მომდებულებაც პასუხისგებლობას და ყოველნაირად ხელის შეწყობას, ყოველნაირად შეუწყვეტთ მათან კუთხით დაპირისპირებისთვის. კულტურულ ღონისძიებებზე 21 დეკემბრიდან კულტურის სახლში იგეგმება სხვადასხვა სახის ღონისძიებები, აფიშები არის ყველგან გამოგული თუ რა სახის ღონისძიებები. მთავარი საჩუქარი მუნიციპალიტეტის 30 დეკემბერს ვარსკვლავური საღამოს მოწყობას ვაპირებთ, სადაც წარმოდგენილი იქნება ბენდი, გუფილენდი და მის გარშემო ესე რომ ვთქვათ სხვადასხვა ვარსკვლავები, მომღერლები და ასე შემდეგ და საინტერესო საღამოს გვირდებით ნამდვილად და ყველას გეპატიჟებით და ერთი კითხვაც ახალწელთან დაკავშირებით. მახსოვს შარშან სოციალურად დაუცველ ოჯახებს ტკბილეულით მიულოცა ახალი წელი მუნიციპალიტეტმა. წელს იგეგმება თუ არა იგივე აქცია? კი, აუცილებლად იგეგმება იგივე აქცია და მის ოჯახები, რომლებიც სოციალურად არიან დაუცველები, უკიდურესად გაჭირებულები, წელსაც მიიღებენ სასაჭუპრე პალატას, რომელიც ტკბილეულით იქნება განსაზღვრული და ეს იქნება ჩვენი მიღწევა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე გილოცავთ წინასწარ დამდეგს, წარმატებებს გისურვებთ, როგორც თქვენ ზოგადად თელს მუნიციპალიტეტს ამით დაგემშვიდობებით. შეგიძლიათ მიულოცოთ დამდეგი ახალი წელი? ნამდვილად გილოცავთ გონისერებო დამდეგ ახალ წელს, შუბა ახალ წელს, ბედნიერების, სიხარულის, სიყვარულის, ბარაქის, დოვლათის მომთანი ყოფილიყოს ჩვენი ოჯახებისთვის ეცელი წადი და ბევრი გარემებული სახე და ბევრი გახარებული ადამიანი გადახოს 2016 წელს და შემდგომშიც. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ კიდევ ერთხელ. ძვირფასო მაყურებელო, ეს გახდათ ამ წელს ჩვენი ბოლო გადაცემა. მე კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით იმედი მაქვს, რომ დღევანდელი გადაცემიდან კონკრეტულად და დეტალურად შეიტყვეთ იმ ღონისძიებების შესახებ და პროექტების შესახებ, რაც ამ წელს განხორციელდა და ასევე მიიღეთ ინფორმაცია მომავალი წლის პროექტების შესახებ. მე კეთილი სურვილებით კიდევ ერთხელ, კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ წელს შევხვდებით, მანამდე კი მინდა გისურვოთ წარმატებული წელიწადი. დროებით, მომავალ წლამდე.